Zombie apocalypse. სასტავი მოგესალმებით ყველას მეგობრებო. უპირველეს ყოვლისა ყველას გილოცავთ 2021 წლის დადგომას მეგობრებო. ეს წელი ჩვენთვის და თქვენთვის და ყველასთვის ყოფილიყოს სიკეთის, წარმატების და ბედნიერების მომტანი წელი მეგობრებო და რაც თავარია 2020 წელზე უკეთესი ყოფილიყოს. მოკლედ, რასთან დაკავშირებით ვიღებთ ახლა ვიდეოს, როგორც ყოველთვის საახალწლო პაბიჯი გვამარაგებს სხვადასხვა ახალახალი ივენთებით და ჩვენ ტრადიციულად ამ ივენთებს გაუკეთებთ განმარტებას მათთვის, ვისთვისაც ეს არის გაუგებარი და რთული გასაგები. დაწყებამდე ამას წაუტრუალებ უცბად, რა იცი რა ხდება და თან ერთი პრეიტი უნდა დავითვლიო ახლა აქედან. რაიცი რა ხდება, არაფერს არ მოგდებს, ვიცი, მაგრამ მაინც რაიცი. გაჩერდა. გაჩერდა. ხო, ერთი პრემიუმის მასალი და აქედან პლუს ერთი პრემიუმ ქეითი ავიღეთ. ხო, მოკლედ სასტავი გამოვიდა. ნუ პირველში დღეს ორი ივენთს განვიხილავთ და ერთ-ერთი იქნება თუ როგორ უნდა ავიღოთ იდქარდი უფასოდ, მეგობრებო. მანამდე პირველში გამოვიდა დღეს ცოტა ხნის წინ აი ეს ივენთი. აქ რა ხდება სასტავი? ცოტა რთულად გასაგებია, მაგრამ მაინც გეტყვით. Ну, დიდი არაფერი. ანუ ორი ხელი ლივიკი ვითამაშ შეუბრალოთ. არც მომიგია არაფერი, ტოპებშიც არ გავედი მგონი. და მომცა ეს ორი ბარათი, ანუ რაც ქვია, არ ვიცი. ხო, ამით მე შემიძლია საჩუქარი გავუგზავნო ჩემს მეგობრებს. პლუს ამას აქედან შეგიძლია შეარჩიო საჩუქრის ფერები იმის მიხედვით თუ სხვადასხვა რაღაცები, ანუ აგერ ხატია რას იძლევა უყურე, განახებთ უცბად. Ну აქ დროებითებს იძლევა, საფრი და კლასიკის მასალებს, ეიჯის და ჩიკინებს, აქაც ასეთ დაახლოებით ასეთ რაღაცებს და აქაც ანუ სხვადასხვა ფერის ყუთების მიხედვით. მოდი მე ახლა სმაილის ყუთებს გავუგზავნი ყუთს უფრო სწორად ერთ ვინმეს და ვის გავუგზავნო, არ ვიცი ვინმეს გავუგზავნოთ. აი მაგალითისთვის გავუგზავნოთ ვის გავუგზავნოთ? კაი, ბარბის გავუგზავნოთ ერთი ყუთი. რა ხდება აქ შეხედეთ? ერთი ყუთის გაგზავნის შემთხვევაში აი აქ ქვევით შემისულ და მისია და მომცა 20 ეიჯი და თანმიმდევრობით 5-ზე იძლევა საფლის მასალას, 10-ზე ორ კლასიკ მასალას და ბოლოს 55-ზე იძლევა პარაშუტს სამუდამოს, მეგობრებო. ხო, მაქვს მეორე დაგიფტი საშუალებას, მეორე შემიძლია გავაგზავნო, მაგრამ ამისათვის საჭიროა აი ესენი და ესენი როგორ უნდა მოვიპოვოთ, მეგობრებო? აი აქ დააკვირდით. გვაძლევს რაზე გვაძლევს? 3 კილზე მომცა 6 მაგალითად, უბრალოდ თამაშზე მომცა 1, ნუ და ასე შემდეგ, მეგობრებო. კლასიკის თამაშის დროს ძალიან მარტივად იძლევა აი ამ ინვენტარებს და აი ამ ბანწიკებს, ასე რომ ვთქვა სასტავი. ამიტომ მეც ბოლომდე შეიძლება არ მაქვს დამუღამებული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მარტივი შესასრულებელია და ჩაუჯექით და იმოსგავეთ. ასევე მეორე ივენთი დაგვემატა აქ სასტავი ცოტა ხნის წინ, სადაც გვაძლევს აი ამ სმაილიკებს და აი ამ პოპულარიტის ახალ ლოგოს, შეიძლება ითქვას, გონი ეს პოპულარიტია, ხო? ა არა, უკაცრავთ, ემოჯი ყოფილა. ახალი ემოჯია. ხო, აქაც მარტივი მისიებია, ერთი ხელი ითამაშე, ორი ხელიო, 5 და 10 ხელი. სავარაუდოდ ერთჯერადია და არ ამგონია ყოველდღე ორი იყოს. რა შეიძლება თავარი, მეგობრებო? დღეს თავარი იდქარდი, როგორ მოვიპოვო და იდქარდან ერთად სხვა ძალიან მაგარი რაღაცები. მოკლედ, მე ამერიკის რეგიონზე ვარ და ეს ივენთი მე ამერიკის რეგიონზე არ მაქვს. ამიტომ აქვს მეორე აკაუნთი, რომელიც მიყენია რუსეთის რეგიონზე და უკვე მეორე აკაუნტზე გაჩვენებთ ამ ახალ ივენთს, ვისაც გაქვთ, რა თქმა უნდა, რუსეთზე, თურქეთზე და ასე შემდეგ და ვისაც გაქვთ ეს ახალი ივენთი. ჩემი მეორე აკაუნთი სასტავი, რომელიც გითხარი და აქ გვაქვს ის კონკრეტული ივენთი, სადაც შეგვიძლია იდქარდის აღება. მოკლედ, გაჩვენებთ თუ რა როგორ უნდა გავაკეთოთ სასტავ. პირველ რიგში განახებთ სასტავ თუ რისი აღება შეგვიძლია. ნუ მოკლედ, როგორც გითხარით, იდქარდის დათრევა შეგვიძლია 300 რევარდი ღირს, აქ კლასიკის მასალებია და კიდევ არის სხვადასხვა მასალები, მათ შორის თვითფრინავი, რომელიც გვაძლევს პოპულარიტებს სასტავი, ასევე ჩარჩო, პარაშუტი, ჩანთა და ზმანები. მოკლედ, ვეცდები რომ გასაგებად აგიხსნათ ყველაფერი. აი ეს რევარდები როგორ მოაგროვოთ? გეტყვით, აი 300 რევარდი როგორ ავიღოთ? გეტყვით სასტავი, რომელიც არ მაქვს ხოლმე. აი აქ
გვაძლევს ყოველდღიურ მისიებს. პირველია მაგალითისთვის უბრალოდ შემოდიო ერთ თამაში დღიურად, მეორეო მეგობრებთან ეთამაშე ერთი კლასიკი მატჩი, მესამე მისია არის გაუზიარე მეგობრებს ყოველდღიურად, ანუ Facebook-ი, Twitter-ი და YouTube-ი არის ქვევით მითითებული და მესამე 60 იუსი დახარჯეო, რომელიც გვაძლევს ორ მატერიალს, მაგრამ 60 იუსი ვერ დავხარჯავთ ამისთვის. მოკლედ, აი ამას ამ მატერიალებს შემდეგ გადავცვლით, აი აქვე გვიწერია 10 რევარდად, ახლა მე არ მაქვს რო გაჩვენოთ. იმიტომ რომ გადავცვალე უკვე წეღან და ვიდეო ვერ შეინახა. მოკლედ, აი ამას უფასოდ გვიცვლის 10 რევარდში. ხა 10 იუსს მიწერს, მაგრამ გვიცვლის 10 რევარდში სასტავი. ამიტომ აუცილებლად ჩაუჯექით ყოველდღიურად აიღეთ ეს მისიები, 10 რევარდი, ანუ სულ გვინდა 300, 300-ად დავიღებთ უკვე იდქარდს. Ну, თუ იდქარდი არ გინდათ, რაც გინდათ, აი ამ ყველაფრიდან შეაგროვეთ შესაბამისი ეს რევარდები და დაითევთ ამ ყველაფერს სასტავი. Ну, ასევე გეტყვით, რომ მე პირადად ჩემს აკაუნტზე ეს ივენთი არ მაქვს, მიყენია ამერიკაზე და ამერიკაზე არ არის ეს ივენთი, არის რუსეთზე ვიცი, ხა ამ რეგიონი ამ აკაუნტზე რუსეთზე მაქვს, ასევე ვიცი რომ თურქეთზეა და ზუსტად რომელ რეგიონებზე არის არ ვიცი, შეიძლება ყველასთან არ იყოს, გავიმეორებ ეს ივენთი მეგობრებო, ვისთანაც არის იმოსგავეთ, ჩაუჯექით და იმედია აიღებთ იმ იდქარდს მაინც, ვისაც გჭირდებათ და ძალიან დიდი იმედი მაქვს ამის იმედასთან. მოკლედ მეგობრებო, ამ წლის ბოლო ვიდეოა ეს, იმედია გამოგადგათ, იმედია რამეში დაგეხმარეთ, თუ ასე აუცილებლად დაალაიქეთ, დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში. მე კიდევ ერთხელ მოგილოცავთ ახალ 2021 წელს და კიდევ ერთხელ სიკეთეს წარმატებას და წინსვლას გისურვებთ ყველას სასტავი. 2021 წელში გავაგზავნებთ ახალი ვიდეოებით, ახალი შემართებით და ახალი ძალიან მაგარი სტრიმებით სასტავი. მოკლედ სასტავ მიუახლოვდა ჩვენი წლის ბოლო ვიდეო დასასრულს. არ ვიცი, სიტყვები არ მყოფნის, როგორ მოგბართოთ, ძალიან მიყვარხარ, ძალიან კარგები თბილები და ტკბილები და ჟელატინები ხართ, როგორც ცუპაკა იყო და სასტავ, ძალიან გაფასებ და ძალიან მაგარი რაღაცები გველოდება იტოკში წინ სასტავი. ამიტომ კოცნით ყვაროთ მუდამ თქვენი შაკოდენე. ახლა კი დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე სასტავი. Oh.